ერთუდეს მოიჩვენე ხალხობრივობა, ეს ცემენტირება, ეს ბიჯანსა შემდეგი სამსახური არის ინფრასტრუქტურის სიტუაციის სტრუქტურაში ერთ-ერთი თავარ სამსახურის შეშვიდობის სამსახური. ჯი ვეიჰეროუსი კტურლეჟე პუნაუცი ჩვენი ვიზიტის მიზანია რომ გასულ წელს დადებული ურთიერთ თანამშრომლობის ხელშეკრულება უფრო გაღრმავდეს გავეცნოთ ახალციხის მუნიციპალიტეტს და თანამშრომლობის ახალ ეტაპზე ვისაუბროთ ასევე დიდი სურვილი გვაქვს გაგიზიაროთ თვითმმართველობის ფუნქციონირების გამოცდილება რომელსაც პოლონეთში საკმაოდ დიდი ხანია ვახორციელებთ გსურს რომ უფრო მეტად დავაკავშიროთ ახალგაზრდები ერთმანეთს იმედია რომ ეს მეგობრობა დიდხანს გასტანს В связи с тем, что уже есть виза либерализация с Гилоцат, эс визитиц амас мсахურება, რომ გავიცნოთ ერთმანეთ ისტორიულად ფიქრობ, რომ საქართველოს და პოლონეთს ძალიან ბევრი საერთო აქვს. ჩვენი ქვეყნის ბედი საკმაოდ გავს ერთმანეთს და ის განვითარების პროცესი. პოლონელებმა ყველამ ძალიან კარგად ცის, ვინც არტო საქართველოს სამოჩალო და აფხაზეთში. ჩვენ მინდა აღვნიშნოთ და სრულ პასუხი განაცხადო, რომ პოლონეთი საქართველოს ადმი არის კეთილად განწყობილი და ჩვენთვის ქართველები ეს არის პირველ რიგში მეგობარი ერი. მე ბარდო дуже вспомнено. Лепши გავოცნობ ჩვენ მუნიციპალიტეტს როგორც ისტორიულ ასე საწარმოებს და იმ ტრადიციებს რომელიც არის ჩვენს მხარეში ჩვენს მუნიციპალიტეტში მთლიანად მხარეს გავაცნობთ დღევანდელ შეხვედრაზე გამოიკვეთა რომ მათ მიგვიწვიეს უკვე შემდეგი შეხვედრისათვის ასევე მიიწვიეს ჩვენი ახალგაზრდები და უკვე კონკრეტულად გვექნება რა სახის შეხვედრები გაგრძელდება შემდგომში